აი ეს უმშვენიერესი სტუდიოს ტიპის ბინა გახლავთ ციხისძირში, პირდაპირ სანაპიროზე, აი პეტრას ციხეს როგორც კი გამოცდებით, შემოდიხართ თუ არა, აი აქ არის სველი წერტილი, აი აქ არის თქვენი კარა და აი ამ სტუდიო ბინას აქვს აი ესეთი პატარა სამზარეულო სივრცე, რა თქმა უნდა საძინებელი ადგილი. კარგი რა არის, მე რას აღვნიშნავდი, რომ კარების ზედაპირზეც და სამზარეულოს ავეჯზეც, მათ შორის კედელზეც ეს პატარა დეკორის განსხვავებები საკმაოდ სასიამოვნო შესახეთს ქმნის ყოველდღიურად. თან ეს ახალი სტილის განათებები, ნუ საკმაოდ ალამაზებს აქაურობას. აივანზე გამოხვალთ. ეს აივანი უკვე გადახურებს გზის ნაწილს. ეზოც საკმაოდ გამწვანებულია, როგორც ხედავთ და აქაურობას აქვს, თქვენ კადრებში ნახავთ აუცილებლად როგორი ხალხმრავლობაა, მიუხედავად იმისა, რომ უკვე აგვისტოს ბოლოა და თითქმის ზაფხულის სეზონი ამოიწურა, ასე რომ თუ ვთქვათ საინვესტიციოდ განიხილავთ, რა თქმა უნდა საინვესტიციო არ გახლავთ საცხოვრებელი, წაგებული ნამდვილად არ დარჩებით, იმიტომ რომ ხალხმრავლობას არ უჩივის აქაურობა. წინ მხოლოდ ზღვა და სანაპირო აქვს და საკუთარი აუზი, რომელსაც ასევე კადრებში ნახავთ. 67 000 დოლარი გახლავთ ამის ღირებულება, 36 მეტ კვადრატული გახლავთ ზომაში.